Olimpiometri sunt plopele, scorele, masazei, modahodra, mauzgostat, armate, bamiulot, istoria, testormetri, Londonis, Olimpiada, Zemopoe, Buli, Švidi, Medli, Dan, Sami, Gorele, Mamoibaves, Laša Šavda, Tuašul, Slado, Hinčaga, Šulsta, Georgi, Gokšeldzes, Kulšemat, Girebi, Pejerverga, Bičehmen. Olimpiur preziorebs, korelebmas, azei, modahodra, mauzgos, Laša Šavda, Tuašul, Vladimir, Hinčaga, Šulsta, Georgi, Gokšeldzes, Korelebmas, armate, bamiulot, Slavandel, Olimpiada, Zemopoe, Buli, Švidi, Medli, Dan, Sami, Gorelmas, sportsmene, Mamoibaves, Olazem, Hurali, aplodismente, bi Olimpiur čempions, Laša Šavda, Tuašul, Huda, Cilad. Coral sportsmen have been able to get the same thing. The other thing is that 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 Korali მოჭიდავეების წარმატებით არანაკლებ ამაყობდნენ მათი მწვრთნელები. ეს ჩვენიერი გაახალა, ჩვენი სამშობლო გაახალა. ბედნიერია პიროვნება, როდესაც თავისი ქცევით, თავისი თვისებებით ბედნიერებას მოუტანს ქვეყანა, თქვენ ხართ ბედნიერები. განწყობის შექმნას ზუმბა და მისი ბენდი ცდილობდა. ზაზა კორინთელის თქმით, გამარჯობა ოლიმპიურ პრიზიორებს მუსიკალურმა ბენდმა საუკეთესო რეპერტუარით მიულოცა. ჩვენი მხრიდან უერთდებით ამ დიდ სიხარულს, რაც ჩვენმა ოლიმპიელებმა მოიპოვეს. დღევანდელ დღეს და ასახელეს თავიანთი საქმე, თავიანთი ოჯახები, ჩვენი სამშობლო და იქნება ჩვენი მხრიდან მთელი აი ამ ყველაფრის მიმართ მადლიერების გამოხატვა ჩვენი კონცერტის სახით. Laša Šavda Tuašul, Vladimir Hinčegašul, და Georgi Gokšeldzes, წარმატება ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმაც მიულოცეს. Საზეიმო დახვედრა ქალაქის ცენტრში ფეირვერკით დასრულდა.